ეს არის აბსოლუტურად ნოლიდან დაწყება, იმიტომ რომ ხო ყველაფერს რო თავი დაანებო, წელიწად ნახევარი არსად არ მიმუშავია. რატო გადავწყვიტე, რომ აქ ვიყო დღეს ამ დარბაზში და ვიყო პილატეს ინსტრუქტორი. ბოლო წლები დიდი ხანია ვმუშაობდი ტელეკომპანია იმედში. ბოლო პერიოდში მქონდა ჩემი რუბრიკა იმედის დღეში, ეს იყო ქალებზე. ყოველთვის ფიქრობდი, რომ შემეძლო ქალებისთვის მხარდაჭერა გამომეცხადებინა და მეტნაკლებად ამას ვახერხებდი კიდეც. როდესაც პირველად შემოიტანეს რუსული კანონი, იქ უკვე იყო სერიოზული პროტესტი, თუმცა მერე გახსოვთ როგორ განვითარდა მოვლენები, ეს კანონი უკან გაიწვიეს და მე გავაგრძელე იქ მუშაობა. თუმცა რასაკვირველია, უკვე თვალნათელი იყო კურსი, რომელიც როგორც სახელმწიფომ, ისე ვთქვათ ამ კომპანიამ ნელ-ნელა შეიცვალა. როდესაც უკვე მეორედ შემოვიდა ეს კანონი პარლამენტში, რუსული კანონი, იქ აი პირდაპირ აღარ მივედი სამსახურში. მალევე, რამდენიმე თვეში გავაკეთე პროექტი, ეს იყო ევროკავშირის დაფინანსებით, დამოუკიდებელი პროექტი იყო აბსოლუტურად. ანუ აქ ვხედავდი ჩემ თავს. აქ ვხედავდი, რომ დონორების დაფინანსებით გავაკეთებდი იმ თემებს, რაც იყო ძალიან აქტუალური, ძალიან, ვთქვათ, პრობლემური და ჩემი ქვეყნისთვის ძალიან, ვთქვათ, მნიშვნელოვანი. როდესაც უკვე ესეც ჩაიკეტა, უკვე მივხვდი, რომ ამ პროფესიაში, ამ მიმართულებით, რაც მე გეგმაში მქონდა, უახლოეს პერიოდში აღარ გამოვიდოდა არაფერი. შემდეგ იყო რამდენიმე კერძო კომპანიასთან კომუნიკაცია, საჯარო სამსახურებში მე არ მიმიმართავს. მე ჩავთვალე ესე, რომ ერიდებიან ადამიანები ისეთი კადრის სამსახურში აყვანას, რომელიც ღიად არის პროტესტანტი. და მერე იყო უკვე ხო პილატესი, ეს აი აბსოლუტურად ისე მოხდა, რომ ამაზე არც არასდროს არ მიფიქრია. მე ამ ხის განმავლობაში ვაგრძელებდი ვარჯიშს და აი შემთხვევით მოხდა, რომ რაღაც სოციალურ ქსელში ვნახე, რომ ინსტრუქტორებს ამზადებენ მოკლედ პილატესისთვის. სიახლეზე წინასწარ უფრო მაგ ხოლმე, რომ ვაიმე რაღაცა და მერე აი როცა იწყებ, აი რაღაც როგორც მაგალითად შეიძლება ვიღელვო რაღაც ჩართვაზე, ხო? და მაგრამ აი რო ირთვება კამერა უკვე შენ სტიქიაში ხარ. სხვა შორის აქაც ესე დამემართა, რომ როგორც კი გამარჯობა ვიწყებთ, თხარი პირდაპირ აღარც მიფიქრია. თითქოს ჩემს სამყაროს ვიქმნი და კომფორტულად ვარ. კი, კომფორტულად ნამდვილად ვარ. მაგრამ არ ვიცი რა მერჩივნა, საერთოდ მერჩივნა, რომ ის ბოლო ორი წელი ჩემს ქვეყანაში არ ყოფილიყო. ეგ მერჩივნა.